keine Burg sind wir jetzt gerade bis Minecraft. So, jetzt guckt ihr die Dicke dann. Einfach kommen da. Und die Opa. Ich hab nur diese Nutzer. Como dice, anda en un cuidero. Anda en un cuidero. Ასე გადანაწილდა.
კვალიცია ქართული ოცნება 39%, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 27%, თავისუფალი დემოკრატები 10%, ლეიბორისტული პარტია 6, პატრიოტთა ალიანსი 5, სხვა პარტიები 5, არ ვიცი, აცხადებს გამოკითხულთა 6%, უარი პასუხზე 12%, არცერთი პარტია 1%. მომიგე.